ხენდე ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოსმენა არ მოსმენის აქტი. თქვენი პირადი შეხედულება როგორია ამასთან დაკავშირებით და ზოგადად თუ მოისმენენ რა მით და თუ არ მოისმენენ რა შეხედულება აქვს? მე ვთქვი ძალიან მიხარია, რომ უკვე რამდენიმე ხანია თითქმის ერთი თვეა თავად თემად ესაკითხი გაქვს წამოწეული. ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ რადგანაც ეს ქვეყანაში მთავარი პრობლემა სხვა საკითხები შედარებით უკეთესადაა და ეს რა თქმა უნდა ხელისუფლებას პლუსად უნდა ჩაეთვალოს. თუ ეს არის საკითხი, რომ ქადაგიძეს მოუსმენთ თუ მის შემცვლელს 2014 წლის ანგარიშზე, ეროვნული ბანკის, ესე იგი 15 წელში გადააქეთ, ყველაფერი ნორმალურად მიდის და ეს საკითხი რა დაგჭა ჩვენ ფაქტიურად განსახილველი. ეს ნახევრად იუმორით. თუმცა ნამდვილად ასე არა და არა, ეს სერიოზულობა, ნახევრად სერიოზულობაც არის ამაში. როცა რაღაცა თემით, მინდა ხოლმე თემის წინ წამოწევა, ეს თქვენს გეხება და ჩვენს. მოსმენა ხომ არის იმისთვის, რომ გამოიკვეთოს პრობლემა რა არის ძირითადად, რომ შემდგომმა ვიც იქნება ამ პრობლემებზე მოახდინოს რეაგირება და იზიარებს თუ არა ხელისუფლება, მთავრობა, პარლამენტი ამ პრობლემებს. ეხლა მოდი ასე მივუდგეთ საქმეს, არ მინდა კიდევ რაღაცა იქი გადავდეთ. ეს არის 2014 წლის ეროვნული ბანკის და არა კონკრეტული პიროვნების ანგარიში, ჯერ ერთი. რომლის მოსმენა შედგა კომიტეტებში დადგენილ ვადაში, რეგლამენტით დადგენილ ვადაში, მიეცა შესაბამისი შეფასება სხვათაშორის ყველა კომიტეტიდან ერთი და იგივე, არა დამაკმაყოფილებლად იქნა 2014 წელს ეროვნული ბანკის მიერ გაწეული საქმიანობა. ამის შემდეგ რეგლამენტით ეს თემა უნდა გახილულიყო პარლამენტის პლენარულ სხდომაზე, რომელიც ჩაინიშნა კიდევაც საგაზაფხულო სესიების ბოლოში, დადგენილ ვადაში და არ მოხდა მისი განხილვა მხოლოდ ერთი მიზეზის გამო. კონკრეტულად აღმასრულებელმა მდივანმა ეროვნული ბანკისა, რომელიც ესწრებოდა ამ თემას, როცა უნდა განხილულიყო ეს საკითხი, მოგმართა თხოვნით, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტს თვითონ სურს ამ ანგარიშის წარმოდგენა და იმიტომ, რომ ის არ იმყოფება საქართველოში და აქვს საერთაშორისო ორგანიზაციებთან შეხვედრები, ის თვითონ წარმოადგენს საშემოდგომო სესიებზე. რეგლამენტი უკვე დაირღვა აქ, დაგვთანხმდა ამაზე პარლამენტის თავმჯდომარე, მოახსენე მას იქვე დარბაში, მოახსენე, რაზეც დაგვთანხმდა და გამოაცხადა ეს პლენარულ სხდომაზეც, რომ აი ამის გამო გადაიდო ეს საკითხი. რა შეეხება საშემოდგომო სესიებზე, ისე სადღაც უფრო ბოლოსკენ შეტანილი, უფრო სწორად არის შეტანილი, რამდენჯერმე იყო დღის წესრიგში, მაგრამ იქ საკითხები, ბევრი საკითხები იყო, რომლის გამოც აღარ გავდიოდით ხოლმე რა, რომ ეთქვიან ამ საორგანიზაციო საკითხებამდის და ბოლოს, როცა უკვე უნდა განხილულიყო და საბოლოოდ ყველა შემზადებული ვიყავით ამისათვის, მოგეხსენებათ, ორჯერ ზედიზედ ჩავარდა ქორუმი. ჩვენ არ ვიყავით თვითონ უმრავლესობა, ვიყავით 75 ეთხე 74 მეორედ და ნაციონალური მოძრაობის დეპუტაცია, მიუხედავად იმისა, რომ დარბაში იმყოფებოდნენ, არ გაიარეს რეგისტრაცია. ამის გამო ჩაიშალა სხდომები და ისევ საშემოდგომო სესიებზეც არ მოხდა ამის განხილვა. ეხლა ელემენტარული, როცა დღეს პირველი ასე ვთქვათ, ხარდამჭერები იმისა, რომ ამინერად დაჩქარებულად ქადაგიძის ანგარიში მომისმინოთ, არის ნაციონალური მოძრაობა და მას თუ ასე აქტუალურად მიაჩნდა 2014 წლის ანგარიში, ეს მე მგონი 2015-ში უფრო საინტერესო უნდა ყოფილიყო, ვიდრე 2016-ში. და თუ ამ ხელა მნიშვნელობის იყო, რომ დღის და კვირის და რამისთვის მთავარი თემა ესაა, მაშინ ელემენტარულად ერთი ორგანს გაიარა დალოცულებს რეგისტრაცია, მოუსმენდით მას და უფრო ადრე მივიღებდით იმ რეკომენდაციებს ეროვნული ბანკიდან, რომელი რეკომენდაციები საფუძველზეც უფრო უნდა გაჯანსაღებულიყო ფინანსური მდგომარეობა ქვეყნის. ნუ აქედან რომ დავიწყოთ. ეხლა ძალიან ბევრი დრო შეიძლება კიდე ამ თემაზე დავკარგოთ. ეხლა რატო იყო მაშინ უფრო სწორად მცდელობა, რომ არ განხილულიყო უკვე მათი მხრიდან? იმიტომ რომ ყველა კომიტეტს ჰქონდა უარყოფითი დასკვნა, დიდი ალბათობით, ალბათ და თითქმის 100%-იანი ალბათობით, თუ შედგებოდა ეს სხდომა, სხდომას პარლამენტის გადაწყვეტილება იქნებოდა იგივე იმ სხდომაზე, რაც კომიტეტებზე იყო. იქნებოდა არადამოკმაყოფილებელი შეფასება. ეს რატომღაც არ ქონდა თეთრობა ამის სურვილი, რომ ეს ამ კუთხით წარმოჩენილიყო საქმიანობა და ეხლა როცა უკვე დაკარგა ყოველგვარი აზრი
იმის რომ დაკარგა რომ 2014 აგერ 2015 სანგარიში უნდა შემოვიდეს აგერ და თუ მაინც და მაინც დღევანდელი იმას გინდა ლარის კურს მიუაბათ რომ აი ამის გამო გინდა ეს განხილვა მაშინ 2015 წლის მდგომარე ანგარიში უფრო მეტად უნდა იქნეს ასახული უფრო ახლოშია დღევანდელ შექმნილ სიტუაციათან 2015 წელში გაზეული საქმიანობა ვიდრე 2014 წელში მაგრამ კიდევ იმეორე ეხლა უკვე სურვილია პარა იმისათვის რომ მართლა ეს რამეს 2014 წლის ანგარიშის განხილვა ეხლა რაღაცა დიდ შედეგს მოგცეს. არამედ ჭირდებათ ეხლა ეს ტრიბუნა იმისათვის მე დარწმუნებული ვარ რომ ესე იგი ეს ყველაფერი თუ კი რამე იყო არასწორად გადააბრალონ ისევ ხოლოდ ხელისუფლებას, მთავრობას და ეროვნული ბანკი წარმოაჩინონ ისე რომ თითქოს ამას არაფერი გაუჭებია. ეხლა მე არ მინდა ახლა კიდე სიღმეში ვიდი წელს დაუთვეთ ეხლა ამ თემას და მე მგონი არ არის სწორი დროს უთვოთ, მაგრამ ეხლა ელემენტარულად ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია, პირადად ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია ანგარიში, რადგანაც არის ეროვნული ბანკის და თუ ეს გვინდა, რომ ეს ანგარიშის განხილვა გამოვიყენოთ მართლა საქმისთვის და აი დღევანდელ ასე ვთქვათ, არსებულ სიტუაციას და გამოსვლის გზებთან დავაკავშიროთ ალბათ უპრიანი იქნება უფრო ანგარიში წარმოადგენოს იმან ვინც არ უნდა გახდეს პრეზიდენტი ან მისი მოვალეობის შემსრულებელი ის უნდა ის იქნება ახლა ფაქტიურად იმ წიაღიდან რომელიც ისედაც იყო იქ შეხო საბჭოს ანგარიშის მით იმ საბჭოს წევრი იქნება ისედაც ერთი ხრივ და იგივე პასუხისგებლობა ექნებოდა იმ გაწეულ საქმიანობაზე და მეორეც თუ რამეს დავსახავ სამომავლოდ და ისინი წამო მოგცემენ ასეთ რეკომენდაციებს, ალბათ უპრიანი იქნება ისევ იმას მოთხოვოთ პასუხი თუ ჩვენ თუ საზოგადოება ვინც ეს რეკომენდაციები შემოგთავაზა. ეხლა მან შემოგთავაზოს ერთი რეკომენდაციები დაიქუროს კუდი და წავიდეს და მე ამის შესრულებაზე პასუხისგებლობა მოთხოვოთ სხვას დავუშვათ. მე მგონი ეს ლოგიკური არაა, თუმცა ხაზგასმით მინდა აღნიშნო, თუ იქნება გადაწყვეტილება პარლამენტის ბიუროსი რომ განვიხილოთ ეს კი ბატონო განვიხილოთ არაგოს მაგრამ პროდუქტიულობა იქნება არაფრის მომცემ. ანუ ასეთებს ის მოსვლა. აი ხო, არა, ვერ ხეთ, აი თქვენი ხართ ასე. ბატონ თამას, რადგან გარდა იმისა, თუ მას შეიძლება რომ თუ ეხლა ვიღაცას უნდა წარმოაჩინოს რომ კაცი მიდის და ანგარიში ხომ უნდა მოუსმინოს. ასეთი ვალდებულება პარლამენტს რომ რამდენი წავა თანამდებობიდან მისი ანგარიშები მოისმინოს არ არსებობს. ანგარიში მას შეუძლია მითუმეტეს მან ხაზგასმით აღნიშნა მეჭიაოს და ტყემალაძეს მე ანგარიშს არ ვაბარებ, ვაბარებ ქართულ ხალხს. ნუ ეხლა რატო არ ვაბარებ სხვა ეროვნების ხალხს, არ ვიცი საერთოდ. ნუ ალბათ გულისხმობდა საქართველოს მოსახლეობას. რომელსაც ის არ აურჩევია, თუმცა და კიდევ მაშინ მეც უპასუხე რომ ის ადეიშვილის ხელდასმული იყო და მისი ხელის ბიჭი იყო და მას ჩააბარე ანგარიშიო, მაგრამ თუ მას მაინც და მაინც უნდა რომ ხალხს ჩააბაროს ანგარიში, მაშინ უნდა ადგეს ის აგერ აქვს ტრიბუნა ჯერჯერობით ეროვნულ ბანკშიც გამოვიდეს წარდგეს ანგარიში თიქიდან თუ ეს ეცოტავება ეს ტრიბუნა იქირაო ნებისმიერ საკონფერენციო დარბაზში და თავის მიერ გაწეული საქმიანობის შესახებ ჩააბაროს ანგარიში საზოგადოებას ამას არავინ არ უბრძანებს რადგანაც ეროვნულ ბანკსაც აუბრობთ ეროვნულ ვალუტასაც უნდა კითხოთ დიახ. ისი დღევანდელი მდგომარეობა და რასელოდებით რა შეგვიძლია. მე შემიძლია ახლა გითხრა, რასაც ბოლოს გავაჟღერე ეს ერთი კვირის წინ, მანამდე მაქსიმალურად თავშეკავებული ვიყავი რამდენიმე თვის მანძილზე. და ეს კი არა, სადღაც ვაგობდი კიდევაც, რომ ეს მარტო გარეშე ფაქტორებია და აბსოლუტურად სხვა არაფერი და შეთანხმებულად მუშაობენ თავრობა და ეროვნული ბანკი, რასაც თავრობაც აჟღერებს. მას შემდეგ რაც ჯერ ერთი ვეტო დაადო პრეზიდენტმა, შეჩერდა მაშინ ზედამხედველობის სააგენტოს საქმიანობა, მოიხსენება ჩვენ მიერ ინიცირებული ჩემდება ნოიდის მიერ ინიცირებული კანონის თანახმად შეიქმნა საფინანსო ზედამხედველობის სააგენტო ეროვნულ ბანკთან, ბანკის შიგნით, რომელსაც დავამტკიცე, რომლის ასე ვთქვათ, ისიც დავამტკიცეთ რა, საბჭოს დავამტკიცეთ, აღმასრულებელი დირექტორიც. ამ კანონს მოგეხსენებათ, ვეტო დაადო პრეზიდენტმა თავის დროზე, რომელიც მე შემდეგ პარლამენტმა გადალახა ვეტო და ამის შემდეგ უკვე საკონსტიტუციო სასამართლოში შეიტანა რამდენიმე დეპუტატმა სარჩელი და ეს სარჩელი ამ სარჩელის საფუძველზე ახლა საკონსტიტუციო სასამართლომ შეაჩერა ამ სააგენტო საქმიანობა.
სხვაშორის აუ პრეზიდენტი ამას გამოეხმაურა ძალიან დადებითად შეაფასა ეს ყველაფერი, რაც არ უნაუცნაური იყოს, ეს არ იყო. სადღაც ჩარევის ელემენტებს შეიცავდა უკვე, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლომ შეაჩერა ჯერ და განხილვა ჯერ წინ ქონდა, ასე რომ განხილვამდის ალბათ არ იყო ცნობილი, რომ მას თავისი პოზიციები დაეფიქსირებია და აქეთ მოეწოდებია ჩვენთვის, რომ ახალგანზე დაიწყოთ მუშაობა, იმიტომ რა იცის იმან საკონსტიტუციო სასამართლო რა გადაწყვეტილებას მიიღებდა, თუ არ რაღაც შეთანხმება არ არსებობს მათ შორის და ეს ერთი ეს და იგივე ხედვა არამხოლოდ ხედვათ შეგოდეს, რომ შეგოდეს კიდე არ აუშავს. მე ამის შემდეგ, მან განცხადების შემდეგ, მე მთლიანად მთელი პასუხისგებლობა გადავიტანე ქვეყნის პრეზიდენტზე და საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეზე. ყველა იმ მოვლენებზე, თუ რაიმე და ექნება ვინმეს ამის შემდეგ იმის განცდა, რომ გარდა საგარეო ფაქტორებისა, რომელიც უდავოდ არის და ნეგატიურად რა თქმა უნდა აისახა ეროვნულ ვალუტაზეც და თუ არის შიდა ფაქტორები, რომელზე ძალიან ხშირად აპელირებს განსაკუთრებით ოპოზიცია და ამ შიდა ფაქტორებში მთლიანად უნდა მთელი პასუხისმგებლობა მთავრობაზე გადაიტანოს, მე არც მათი ადვოკატი ვარ და არც მათი, მოდი ასე მიუდგეთ მაშინ, თუ ეს აინტერესებდა, რატო შეაჩერეს ამ სააგენტოს საქმიანობა, რომელიც ერთ დამატებით რაღაცას უზრუნველყოფდა, რომ სააგენტოს მეშვეობით ხდებოდა გარკვეული კონტროლი ყველა იმ ქმედებებზე, რასაც ეროვნული ბანკი ერთპიროვნულად ჩადიოდა აქამდის და იმ ღონისძიებებზე, რომელიც მიმართული უნდა ყოფილიყო ეროვნული ვალუტის, მათ შორის ეროვნული ვალუტის სტაბილურობის უზრუნველსაყოფად. აი, რატო არ უნდოდათ ეს, როცა ამ სააგენტოში შედიოდნენ მთავრობის მიერ წარდგენილი ნაწილი, პარლამენტის მიერ დამტკიცებული, მთავრობამდე სხვადასხვა ასოციაციების მიერ რეკომენდაცია მიცემული პიროვნებები და მათ შორის ეროვნული ბანკის ორი საბჭოს წევრიც, მათ შორის პრეზიდენტი. ასე რომ აქ ამ საბჭოში უზრუნველყოფილი იყო გამჭვირვალობა სააგენტოში, სადაც უკვე ნდობა იყო ერთის მთავრობიდან, ნდობა იყო და დომა ამ მისაქმიანობაზე თვითონ ეროვნული ბანკიდან და ეროვნული ბანკი, რადგანაც მაინც პრეზიდენტისაა, ასე რომ ვთქვათ, პრეზიდენტის მხრიდანაც იყო აქ ზრუნვა და პარლამენტისგანაც იყო ნდობით აღჭურვილი ეს სააგენტო, იმიტომ რომ ჩვენ გამოუცხადეთ ნდობა და დავამტკიცეთ. ასე რომ აი ასეთი შემადგენლობის იმას, როცა უჩერებენ საქმიანობასთან მთლიანად, ისე უტოვებენ მხოლოდ ერთ პიროვნებას, ყველაფერზეც დომას, ესე იგი გადაწყვეტილების მიღებაზეც, ამ გადაწყვეტილების შესრულებაზე კონტროლსაც რომ მას უტოვებთ და აი ამ საქმიანობას ვაჩერებთ, ვის უნდა დავაკისროთ, მოდი თქვენ მითხარით, პასუხისგებლობა, თუ შიდა ფაქტორები რაიმე არსებობს? რა თქმა უნდა იმას, ვინც ასეთი სტატუსკო შეინარჩუნა და არ მიცა დანარჩენ გენერლებს, ისინიც დარწმუნებული ყოფილიყვნენ ბანკის საქმიანობის, ასე ვთქვათ, ადეკვატურობაში, იმ სიტუაციასთან მიმართებაში, რომელიც შეიქმნა თუნდაც საგარეო ფაქტორების გამო. ბატონო, ბატონო, ამაზე რა თქმა უნდა, მასაც და პრეზიდენტსაც, იმიტომ რომ ჯერ პრეზიდენტმა გაწელა თავისი ქმედებები თვითონ დაადო და ასე შემდეგ და დღეს კიდევ თანაც უბიძგა კიდევაც და ფაქტიურად თავისი პოზიცია დაუფიქსირა, რომ ესე იგი უკვე ახალგანზე იმუშავებს. ესე იგი მე არ ვიცი რა ამოძრაებს და მე მგონია რომ ვის აი ამას ცდილობს, ამოძრაებს მხოლოდ ერთი რაღაც, რომ ეს შექმნილი პრობლემები გადააბრალოს მთავრობას, ფაქტიურად დღევანდელ ხელისუფლებას და ეს უკმაყოფილების ტალღა მიმართოს მის წინააღმდეგ. რისი მცდელობა იყო ჯერ გაზაფხულზე, როდესაც ცდილობდნენ, მაგრამ ვერ ააგორეს ეს და შემდეგ შემოდგომაზე, როცა უნდოდათ ლარის კურსი გამხდარიყო მთავარი თემა იმ საპროტესტო ტალღისა, რომელსაც შემოუერთდებოდნენ მევენახეებიც იქ, იქ ზოგი მასმედიას თან დაკავშირებული პრობლემებით, დაკავებული ჰიპოთეკარებით და ასე შემდეგ, რომელიც ნემნელა სხვადასხვა მხრიდან უნდა შემოერთებოდნენ ამ ერთ დიდ პრობლემას და რომელიც უნდა გამხდარიყო თვითონ ამ ხელისუფლებისთვის ფაქტიურად ამ ხელისუფლების წასვლის საბაბი. ბატონო, ეროვნულ ვალუტასთან დაკავშირებით საიმედო შეგიძლიათ რამე გითხრათ? მე შემიძლია ის გითხრათ, რომ არ მგონია ახლა თუნდაც უკვე იმ ფონზე, როცა იცვლება თუნდაც იგი მათივე რიგებიდან
ასე თქვა პრეზიდენტი, მე მაინც გონია, რომ მათი ქმედებები უფრო ადეკვატური გახდება. რაც იმოქმედებს? რაც ყოველ შემთხვევაში შიდა ფაქტორები ნაკლებად იქნება მნიშვნელოვანი თლიანად იმ სიტუაციაში, რომელიც სიტუაციაც დღეს არის შექმნილი. კიდევ მეორემ თუ გარეშე ფაქტორები და ალბათ წავა იქ ის რომ იქაც დარეგულირდება სიტუაცია იგივე აზერბაიჯანში მეტნაკლებად და ყველა შეძირითად პარტნიორებთან და ამას ვიცი რომ თავრობა მუშაობს საკმაოდ სერიოზულად და გაზაფხული ზაფხული გამოკე მნიშვნელოვანი ინვესტიციები და სხვა თელი რიგი სხვა ღონისძიებები იქნება გატარებული რომელიც რა თქმა უნდა დადებითად აისახება და ამ ტურიზმის მიმართულებით რეგიონში შექმნილ სიტუაციიდან გამომდინარე თუნდაც რომელიც ცუდია რა თქმა უნდა შეიძლება გარკვეული დოზით დადებითადაც აისახოს ჩვენ თან იგივე ტურისტების ნაკადის ზრდაზე ყოველივე ეს ფაქტორები მოძლებს იმის თქმის საშუალებას რომ პროგნოზი უფრო დადებითია ვიდრე უარყოფითი მეხედულობაში მაქვს თუნდაც ჩვენი შიდა ფაქტორები და მე მგონია რომ ალბათ ეს პასუხისგებლობა უკვე იმდენად ნათელია რომ გადადის პრეზიდენტზე და ძირითადად ქვეყნის პრეზიდენტზე და მერე რა თქმა უნდა საკონსტიტუციო სასამართლო ეხლა დღეს იქნება თუ ხარ გამოიტანს ამ გადაწყვეტილებას და მე მგონია გაუჭირდება ამ პასუხისგებლობის ტვირთის დარება იმიტომ რომ ეს იქნება სასახად და რა თქმა უნდა ხშირად შევახსენებთ რომ ყველა ის რაც იქნება რაც მოხდება აი ეს ნეგატიური აი ამ გადაწყვეტილებების გამო იქნება მათი პოლიტიკური პასუხისგებლობისთვის პოლიტიკური პასუხისგებლობის საკითხი. მაესტროზე ვკითხოთ, მაესტროში განვითარებული როგორ შეფასებთ და ხედავთ თუ არა პოლიტიკური მოტივები? ეხლა რა არის ეს? ყველაფერში შეიძლება პოლიტიკური მოტივი დავიმართოთ, იმიტომ რომ სადაც კი ტელევიზია გარკვეული პოლიტიკა ყველგანაა. მაგრამ თქვენ თუ გულისხმობთ იმას, რომ თავობა არის აქ ჩართული ამ საკითხზე თუ არა, მე არ ვიცი ვის ვინ ურჩევნია იყოს იმ ტელევიზიაში წარმართველი, მაგრამ რა შეეხება აი ასე ჩარევას რომ ვინ ერეოდეს აი ამ საქმიანობაში, მე ამას ვერ ხედა. ნამდვილად ვერ ხედა. ეხლა ასე ყველაფერი შეგვიძლია დავაკავშიროთ პოლიტიკასთან. ვიღაცა მაშინ ვერ უნდა გაყიდოს ვერავინ ვერაფერი თუ არ მოეწონება ნაციონალურ მოძრაობას. მაშინ ვინმეს თუ არ ყიდვა დაჭირდება ამ ტელევიზიის ან წილის ან გასწვისება, უნდა წავიდეს ნაციონალურ მოძრაობაში, უნდა წავიდეს რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციაში, მოაწერიოს მათგერი, რომ ისინი თანახმა არიან ამაზე და ამის შემდეგ ისინი აღარა ეხავენ ციოკ სამიზნეს. ეხლა მე არ ვიცი, ეხლა ის ვისი იყო, ვის რა წილი ქონდა, ვის რაზე პირი შეთანხმება ქონდა ერთმანეთში, რა იურიდიული, ამათ ეს ყველაფერი უნდა გაიქვეს სასამართლოზე და მაქსიმალურად დისტანცირება გავაკეთო ჩვენ ხელისუფლება ამ პროცესებისა. ინფორმაცია ღარიბაშვილი ინაშვილი და ბურჯანაძე აპირებენ კოალიციის შექმნას. ადრე ბუდინა ინაშვილი აცხადებდა, რომ ერთადერთ ოპოზიციურ პარტიად თვითონ ხედავდა ინაშვილს და ბურჯანაძეს და ამ ფონზე რამდენად რეალურია მსგავსი ტიპის და ფორმატის პარტიის შექმნა და შეიძლება თუ არა როგორ შეიქმნა კოალიცია. მე არ მაქვს ასეთი ინფორმაცია და ვიდრე არ მიქნება თუნდაც რაიმე დოზით რაიმე ფორმით დადასტურებული ეს ანავდის ამაზე კომენტარებს ახლა. რამდენად რეალურია და რამდენად შესაძლებელია შეიქმნას მაშინ ასე. ვერ გეტყვით. და ბატონიერები თუ აქვს რაიმე პოლიტიკური ამბიცია. გარდა იმისა, ცნობილი სახალხო შეხვედრისა, მასთან კონტაქტი აქვს. ციხისძირში მრავალწლოვან ხეებზე კითხავთ, მერე ის საშუალო მანქანები გამოსცა ამაზე დაკავშირებით. ამაზეც არ მაქვს ინფორმაცია, ზოგადად ვიცი, რომ რა ხდება, რისთვის კეთდება, ესა ალბათ ამაზე. ანაკლიის პორტზე კითხავთ, ამ შეხვედრა მიმდინარეობს და ვინ აშენებს საბოლოოდ ანაკლიის პორტს და ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს წინააღმდეგები იყავით ამ თქვენ ამბების შემოგვის და რა შეიცვალა? მე არ მითხოვს, როდის კვენ პარტიკულარად ქართული ერთობა იყო წინააღმდეგი ანაკლიის პორტის მშენებლობის. არც ასეთი ინფორმაცია არ მაქვს, რომ წინააღმდეგი შეიძლება იქ რაღაც ამ არა მე არ ვარ ამ სპეციალისტი და წინააღმდეგი მე არ მახსოვს რა იყო. წინააღმდეგი პორტი. ნუ ამაზე მთავრობა მუშაობს და მთავრობა მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ჩვენ პროცესებში ჩვენ ჩართული არ ვართ პარლამენტი ამ მოლაპარაკების პროცესებში.
მიიპოვს კომისა კავკასუსის გაერთიანებაზე კითხავს, კავკასუსი ადასტურებს მოლაპარაკებებს, რამდენად საშიშია ამ შემთხვევაში რუსეთის ქვეშ გადადეს ჩვენი მე რამდენადაც ვიცი და მოусმინე მათი წარმომადგენლების სატელევიზიო გამოსვლას, ისინი ამბობენ, რომ კამერი არ გადადის არავის ხელში, უბრალოდ შიდა, ასე ვთქვათ, რაღაც მაგათენაზე, როგორ ვთქვათ, არ ვიცი, აბონენტებთან ურთიერთობა თუ რა ქვია ამას, შიდა ქსელები გადადის მხოლოდ და მხოლოდ, რაც შეეხება ამ ბოჭკოვან კაბელებს, ისინი რჩება ისევ მათ საკუთრებაში. აი მოლაპარაკებებს რაზეა წარმოებენ მე მიჭირს ამის თქმა, იმიტომ რომ არც ვალდებულება აქვს მათ რომ ჩემი თანდასწრებით ჩაატარონ ეს მოლაპარაკება და ჯერჯერობით არც მაქვს საფუძველი რომ მათ მოვიწვიო და მათ მოკითხო რა მოლაპარაკებს დაწარმოებენ. ალბათ რაღაც უნდა დაამთავრო მოლაპარაკება რომ მერე ამის სიგული მოვითხოვოთ შესაბამისი ინფორმაცია და ასხავს შესაბამისი დარგოვნული კომიტეტი ამას, ალბათ ის შეიძლება რაიმე დოზით იყოს ჩართული ამ პროცესებში. ყოველ შემთხვევაში ჩემთან ამას უშუალოდ ხებს თუ ხედავთ ამ შემთხვევაში თუ რუსეთის ხელში გადავა ეს ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელი, ანუ წარიმართება ისე მოვლენები, როგორც თქვა თვითონ გეკმაველი. რა საფრთხე ყოველთვის იქნება, როცა ჩვენი რაიმე სტრატეგიული ობიექტი ეს აინფორმაციო იქნება, ენერგო მატარებლები იქნებიან თუ რა, იქნება სხვა ქვეყნის ხელში. ვის ხელშიც არ უნდა იყოს, ყოველთვის არის საფრთხის მატარებელი. თუ არ გეკნება შენ ალტერნატიული სხვა წყაროების იგივე მომსახურების მიღების. ასე რომ არ მინდა რა უფრო პოლიტიკაში ძალიან ღრმად წავიდე, მაგრამ ამას ყველა დასავლეთით კიდე უფრო შორიდანაც გეუბნებიან, ხო, უნდა გქონდეთ რა ალტერნატიული წყაროები, გეუბნებიან, გაზეს გეუბნებიან იგივეს და იგივე სხვაფერზე გეუბნებიან. ბატონ თამას, თქვენს კოლეგებზე მინაკითხოთ გოგიტოფაძეს დაკავშირებით, იცით რა ამბავი ძალი ატეხილი და ითხოვენ, რომ პარლამენტის საქმეთა მინისტრს მას შეუჩერდეს ბატონის პარლამენტში. ეხლა რა არის იცი, ეხლა უბრალოდ არ მინდა ეს თემა კიდევ რა რაღაცა გეუბნება. მე მგონი თუ მართლა ის აინტერესებდა თუ ვინმესთვის შეურაცხყოფა არ მიეყენებია, იმ ფაზმა ბოდიში მოიღადა და რაც უფრო ხშირად ატრიალებ ამ თემას, იმ ხას უფრო ხშირად შეახსენებ აი ამ რაღაცას და არ მგონია ამას მაშინვე ქონდა პოლიტიკური დატვირთვა, იმიტომ რომ იგივე რაც ამ კონტექსტში ამან თავის დაუნებურად ახსენა. მართლა შეიძლება არც ისო და მნიშვნელობა დარწმუნებული ახლა ეგ ცუდია თუ კარგი იყო და თუ არ იყო ეს ალკე თემაა და მე არ შევალ ახლა ახლა არც მაგის თქმა მინდა მაგრამ ყოველ შემთხვევაში იგივე არანაკლები კი არა უფრო მე დიდ პოლიტიკოს რო უწოდებენ თვითონ რუსთავიო თუნდაც აგზანდებით და მისი ხელმძღვანელი ამ დონის პოლიტიკოსებიო არ აკვავს მეორე და იგივე კაცი ორი წლის წინ რო პირდაპირ პრეზიდენტის რეზიდენციისა პრეზიდენცია მაშინდელი პრემიერის რეზიდენციასა რომ გავიროთ ამას მართლა სალაზღავ კონტექსტში და იმას უწოდებდა მაშინ არჩეულ პრეზიდენტს. რატო მაშინ არაფერი არ მოიგო ხმა რა? თუ ეს არ იყო, ამითი არ იყო პოლიტიზირების ძდელობა. აქ ახლა უბრალოდ ელემენტარული რა, კი შეეშალა, ბოდიში მოიღადა, კიდე მოიღადოს, ახლა ხარ დაუხრეტა თქვაც, ახლა შეეშალა. ხო, მანდატი შეჩერების აუცილებლობა. ახლა ახლა კაც რო სიტყვა შეეშალოს, თავი დაუნებურა. ამის გამო მანდატის დაწყებაა ახლა. ნუ, არ მიცი ახლა, რამდენად იგი გაჩერდა. რამდენჯერ უნდა შეეშალო? არა, გასაგებია, მოდი რამ დამიცა, თქვა თუ ითვალისწინებს ამას რო უნდა დატოვოს, რა, ნუ განიხილოს რა ვიცა და ახლა ბოდიში და მართლაც იქით არავის უკითხავს. კიდე ისევე ფიქრობო იმ კაცს, კარგი, ეს ამ სიტყვის მაგერ სხვა ეხმარა. აი რაც უნდა ეხმარა ეს სიტყვა, ეს უფრო არსებითი იყო, ის მართლა ასე ფიქრობს. რომელმაც ნაშრომს რო წერ ადამიანი, ამას ხო დაფიქრებულად წერ და 1000-ჯერ ზომავ თვითო სიტყვას, ხო? ნაშრომი მიტოქია. ასე არ არის. პოლიტიკოს შეიძლება მართლა სიტყვა რაღაც ამოწდეს. არის რა ახლა უცხო 20 კამერა რომ მიეხება შეიძლება რაღაც არ ვიღაცა მომიჯოს კონტექსტიდან ანიკრა და 1000 რაღაცა და ადამიანები ვართ მაგრამ კაცმა ნაშრომი რო დაწერა მაგისტრის ქვია რომ ის არა გასაგებია ხო და იმიტომ ის ბოდიშს ახლა იმაზე ერთი სიტყვა და ეს ნაშრომი და ეს პოლიტიკოსი ახლა ექსპრომტი განცხადება ხო განცხადება ერთმანეთსაგან ნაშრომი 1000 წყაროსთან უნდა იყოს შეჯერებული და რაღაც და იქ იმაზე არავის არ უკითხავს ხო იმისთვის კი მაგრამ აი ამან ბოდიში და მიქარა და შეეშალა. აი. მაგრამ აი რაც უნდა ეთქვა, ეს მართლა ასეა და
მართლა ასია და რა ამცებას დაიხვე. კაი, კაი. ისარი, ის ასაკაულოა. ბატონო, მოიცა, მოიცა, იმასე არ ვკითხავ. დღესაც ასე ფიქრობ, ოი ხალხო, რატო არ ვკითხე? ხომ დაეკითხათ ელემენტარულად. თუ მართლა ობიექტურობის ნატამალია გამხაცა. ამ სიტყვას ატრიალებენ, ატრიალებენ. რაღაცას ხანჩემ სიტყვას ეძებენ, ამოგლეჯის. ჩვენთან ვიცხეთ, შეიძლება სერიოზულად. მეორე დღესვე და ხო, არა, იქ რაღაცა. ხო, რაღაც კიდე ის, ხო და მოდი. აი, კიდევ აქვს. აი, გასაგებია, აი, დაუშვათ ის. იქაც არის. აი, დაუშვათ. ხო ისა მე არ ვამართლებ კაცო. აი, რატო აკავშირეთ ერთმანეთს, ბოდიში რა. ეს ცალკე შეცდომა თუ ბანაშაური დაუშვათ. ეს ხო ცალკეა, მაგრამ ის ხო არსებობს, ის ხო არავის შეუცვლია, რაზეც მას უნდა ეთქვა. იმაზე ელემენტარულად კითხვა, ვინმეს დაებადა. აი, ეს 15 წლისინი იყო, მაგრამ დღესაც ასე ფიქრობო. წაკითხულობ, საერთოდ საუბარი იყო, რომ ახლა კანდიდატი მიშანობთან მაგარი გორი. Ну, ახლა შინ არის, ეს არის დაწელი. თუ წაკითხულობ და ეს ახლა ფიქსორ მსგავს ფორმი შეიძლება. ახლა წაკითხული რაც არის ახლა, იმაზე წაკითხული მაგ ისა, მაგრამ მე ვეთანხმები თუ არ ვეთანხმები, კაცო. მე შეიძლება ის გავიგო ასეც და ასეც, ხო, ისევე როგორც ჩემი მასი თქვა, დაგლეჭავთ ხოლმე, წინალდების ნახევარ სამოიღებ, წინანაწილს მოაშორებთ. იმ წინანაწილის გარეშე ეს თუ სხვა დატვირთვა აქვს მატარებელია, რატო ჩემი სარკაზმი, რატო არ იყოს სარკაზმი იქ რო თქვი რაღაც მაგემასთან დაკავშირებით. ის სარკაზმი იმად გაიგეთ, მაგრამ როცა დაგჭირდეთ, მაგრამ იმისი ალეგორია, ხო? და დღეს კითხეთ, ის ალეგორია, დღეს რას გულისხმობთ? ხო, შე, ხო, დღეს ხო აღარ არის დაუშავო. მეცნიერი. როგორც მეცნიერი ის და როგორც პოლიტიკოსი ეს, ერთნაირად ფიქრობთ, ხო? კითხვა რა არისო საინტერესო? აი, ზოგზე ითქვით ისო, ის პოლიტიკოსია და დეპუტატია და უნდა ქონდეს ამას სხვა ვალდებულებები აქვს. ხო, ის არ არის კაც ყველა დიდი პირველი პირი. რატო არ უნდა შეეკითხეთ? თუ მართლა ეს გაინტერესებდა. მე ვერ ნახე იქ რო ეკითხა ვინმეს. სულ ყველა ატრიალებს და თოფაცის ამერფრაზს და იმას აღარ არ უნდა. ის ჩაიძია. მეორე